დიღბლიანებო საოცარ სიტუაციაში ვარ. არ დავიწყებ რა ხდება როგორ ხდება. ედინბურგში ვარ მოკლედ სასწავლო ქალაქში და უნდა ნახოთ ეს ქალაქი ეს. ამაზე ორი აზრი არ არსებობს, უნდა დაათვალიეროთ საოცრება. დავჯავშნეთ სასტუმრო, რომელიც თურმე სასტუმრო არ ყოფილა და ყოფილა პრივატიზირებული აპარტმენტი, ანუ ესე ვთქვათ ოთახი. და ეხლა მოვედი და არავინ არ იცის ეს ოთახი სად მდებარეობს აქ და ვერც მეუბნებიან და ჩელენჯი არის რომ ამ ოთახში უნდა შევახციო, თორე დავრჩები გარეთ, იმიტომ რომ რაღაცა ხდება ქალაქში ფესტივალია და არც ერთ სხვა სასტუმროში ადგილი არ არის. აი აქ უნდა მდებარეობდეს. ანა აქ. მოკლედ მაგარი თავგადასავალია წინ, აბა წავედი. აუ ზაღადა იუნიფორმ ვოიარდი გაიჩიტა შოტლანდიაში. ეს არის იმეილი. ამის მიხედვით უნდა გავაკეთო ჩეკინი. ესე იგი 493 East Entry. აბატონო. აჰა. მოვედი. აბა ვნახოთ შემდეგი. ტუნელში უნდა შეხვიდე და ჯოლი ჯაჯ პაპს იპოვიო. წავედით. საინტერესო ვითარდება მოვლენები რა. ნახოთ შემდეგი რა არის. გამოუყევიო აგერ ეზოში და იპოვე კარებს, შავ კარებს 7A. ვიპოვეთ. ავკრიფოთ კოდი C12467. C12467. რა არ მინახავს ცხოვრებაში და რა სასტუმროში არ დავჩენიო და ესეთი რაღაცა არ მომწვლი ცხოვრება. შუმის კარები იპოვეო. მესამე სართულზეო, აბატონო. ავკრიფოთ კოდი 732. არა. ვიდე. რეაქტიული. არა, ვიდე. გაჩერდი. გადავიდე იმ რაღაცას. გაჩერდი, არ გაჩერდი. და. პორტფოლიო მო. ეხლა ავკრიფოთ და ოპა. მაგარი შემოსვლა იყო ედინბურგში. რა თავგადასავალი გაიჩიტა უცებ. ნახეთ, რამდენი. მაგარი ამბავ, საჩუქარის დამხვდა. მადლობა მოღწევისთვის და იმენა ეტყობ ჯილდო გაიკუთვნის აქ შემოსვლა. საო დამავიწყდა ჩელენჯ თასის ნახევარფინალია. ხვალ და უნდა დაათვალიეროთ თან ედინბურგი, იმიტომ რომ შესანიშნავი ქალაქია. აბა წავედით. A great day starts with a great breakfast. ისეთი advertiser-ი აქვს, უნდა შევიდე. აი, advertising-ის ძალა. მარტივი საუზმის მენიუ როგორც უნდა იყოს. და რა თქმა უნდა, ჩემგან დიდი რეკომენდაცია კვერცხის ბენედიქტს ორაგულთან ერთად. ეს არის საუზმე, რომელიც ნებისმიერ ადამიანს, ერთი ადამიანი არ ვიცი, ვისაც არ მოსწონს ესეთი საუზმე. განსაკუთრებით ბრიტანეთში. მართლაც კარგი დასაწყისი დღევანდელი დღის. ბენედიქტი მაგარი სხვა შორის პურვიგულიანში აკეთებენ ძალიან. ძალიან რთული თამაში მოხდეს. ჩელენჯ თასის ნახევარფინალი. შოტლანდიელები უხდებიან ინგლისელებს. სტატიები იყო რომ ომს ვაპირებთო. თან ბასის 10 ნომერი გახლავთ ფინასელი, რომელიც გუნდელი არის, წარმოიდგინეთ. გუნდელის წინააღმდეგ თამაშობს. ან ჩათვალით ქვეყნის წინააღმდეგ თამაშობს და მაგას ზედმეტი ემოციური დატვირთვა. იმიტომ ვიმზადებით ომისთვის და საინტერესო ფაქტი ის არის, რომ სტადიონზე, მაგათ სტადიონზე ჰაივი ქვია რა, რომ გამოდიხარ, დერეფანი უნდა გაიარო, სადაც გულშემატკივრები არიან და თუ არ მოწონთ შენი მსაჯობა, ძალიან ცუცი წყობს გეუბნებიან.
ამიტომ საინტერესო იქნება. Hive-ზე ჯერ არ მიმსაჯია და თქვენთან ერთად მეც მაინტერესებს. ჩემი საუბრები დამთავრდა და ნელ-ნელა წავიდეთ უკვე თამაშის. ესეთი მეგობარი. ესეთი მეგობარი შევიძინე კორპუსში, რომელიც ჯერ ჩემი ეშინია. მოვირგეთ ევროპის საკლუბო რაგბის მაისურები და ავედით აბა შევეჭიდოთ რთულ და ძალიან ინტენსიურ ნახევარფინალს შოტლანდიურ ინგლისურ ჯახს. ისე ჩვენი მარიფილდი მოგწონთ Hive სტადიონი სადაც დღეს თამაშობს ედინბურგი ამის გვერდზეა აქ იცვლი და გადადიხარ Hive-ზე აი ესეთი ძალიან მაგარი სტადიონი კაი ამბები აწი აი აქედან გამოდიხარ ესე გუნდები და შედიხარ აი ამ დერეფანში და გადადიხარ Hive-ზე ეხლა ნახე რა ხდება აქ უნდა გაიარო არეალი სადაც გულშემატკივრები არიან აქედან იქიდან და თუ რამე არ მოწონთ და ედინბურგი აგებს ისე არ მსაჯო მაგრა გაგინებენ რა სერცხლის ტელეფონია აი ესეთი პატარა და მაგარი სტენდია ტრიბუნა ხედავთ და როგორ ახლოს არის სტადიონთან აგერ მარიფილდი აგერ ტრიბუნა და როგორ ახლოს არის მაყურებელი ამ ყველაფერთან რა თუ რამე აქვს სტენს თუ რამე აი ძალიან მაგარია რა და მარიფილდი აქვე რო გაქვს ეს არ არის აი საქართველოს რეკლამა ჯორჯია ხედავთ თელს გაყოლებაზე და აი აქაც ჩვენი ქვეყნის რეკლამა არის ესეთ მასიურ ტურნირში ამას მე შევხვდებით რა თქმა უნდა იმედია ყველაფერი კარგად წავა So he reacted badly, your player, number 6. So there's two temporary options for Edinburgh. Price once more. They've got a man over on the outside. Well, cleared a little bit knock on. And no cover, your last man. Yellow card. In the semi-final. Only a couple of metres away. He's gone into Marble. Almost rips it near and rips it off for Sam Underhill. Then goes to the corner, kicks it. 27 years old to his father. The old Arnie can go with Bob. And there goes Muir. Bob looking to finish off with a flourish. And that's exactly what they do. მესამე ტაიმი ცოტა ხალხია ლესტერი ნორთემპტონი არის ჩართული ჩემპიონთა თასიდან ამას უყურებენ ნორთემპტონმა მოუგო ლესტერს აი არ მჯერა არ როგორ არ მჯერა ვამბობდი რომ მეტი ძალიან რთული თამაში იქნება თქო და ვერ არ მიჯერებდნენ რა ეხლა აქ მესამე ტაიმზე დავრჩით უყურებდით და მოთამაშეებიც როგორი აღელვებულები იყვნენ ვერ გადავიღე ეხლა ძალიან რთულია ეს პირობებში გადაგება მაგრამ აუ რა თამაში იყო ბრავო ნორთემპტონს ბრავო გაუმარჯოს გახრიტეჯი No? Nah, scored up. აცივდა, ცოტა შემოვიცვი ჟაკეტი. ასწორებს ესეთი სარაგბო დღეები, მაგრამ რა, აი ესეთი რა, მაგარი გულშემატკივრობა, გამოდიოდი ტუნელიდან, მომაძახეს 1-2, მე მგონი 3-ით, ან 4-ით. ასწორებს რა. რავი, აი ეს ესეთი ბნებიანი გულშემატკივრობა, ორი კაი გუნდი არ იყო, ეხლა ისეთი გაშლილი და ლაღი თამაში.
მაგრამ აი ისეთი ჩახები იყო, აი რაკში მენა ედინბურგს 3-4 კაცი შეყავდა რა, ეგ ნიშნავს რომ სივრცეს იკლებ გარე. მაგრამ მაგრა ეომებოდა ბას რა. აი მენა ძაღლების თამაში იყო რა, ეგრე ეძახიან dogfight რა. აი ორი პიტბული იყო მოედანზე და რთულია ესეთების საჯობა ძალიან, იმიტომ რომ სუგიწევს ჩარევა, სუგიწევს რაღაცა და არ არის ისე რომ აცდი და თვითონ რაღაცას იბურთავებენ და კაი რაღაცებს გააკეთებენ და ბევრი ტიემო ქოლი იყო რა, რთული გადაწყვეტილებები იყო, სადაც კარგად გავართვით თავი რა. ალამაზია აქარობა უბრალოდ შეხედე. არ ვიცი კამერა თუ გადმოსცემს ამ სილამაზეს საოცარია. ესეთი სტილი, ესეთი არქიტექტურა, ესეთი შეხამება და თანამედროვეობა ამხანებთან. ბრავო ედინბურგი რა, აი მესამედ ვარ და პირველად მაქვს შანსი რომ ესე გადავხედო რაღაცეებს თქვენთან ერთად და ბრავო. ეს კაცით YouTube-ს ხედავს ჩვენსავით და გამოიწერეთ ამ კაცისას თუ არ გამოიწერეთ ჩვენი აი ხო ისეთი შენობაა რომ გეგონება რაღაც ეკლესია რაღაცა უნდა იყოს. მარკეტია ჩვეულებრივ, წამოვა შევიდე. მარკეტები გქონდა საქართველოში რაღა გუჭი ფანჯრებს შეხედე. მეორე კათედრალი და საინტერესო ისაა რომ ფრიცის ჯიხური დგას აქ ერთი და კოფი ბარის ჯიხური არის მეორე იქ და ძალიან საინტერესოა რომ თავი ჩვენთან აი ესეთი რაღაც კოლაბორაცია ხო არასოდეს არ მოხდებოდა ეკლესიასა და საკვე ბიზნესში შორის. ნევა ამათი მოთვინიერებული ბუპი რო ნახე ცხოვრება თან კისრისის არა ხო იცი 360 გრადუსი ტრიალდება და უცებ ისე შემომხედა გული გამისკა ედინბურგის ციხესიმაგრე რომელიც კლდეზე არის გაშენებული და ქალაქის ყველა წერტილიდან თითქმის მოჩანს. დადიხარ ედინბურგის ქუჩებში და ის ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი და ცნობილი ფილმი მამაცი გული ბრეიფჰარტი ხვდები რომ აბსოლუტურად მართალია რა. აი ისეთი სულისკვეთება არის ქალაქში რომ აი არ ვიცი. ახლა აი მაგზნობებს მიღვივებს რა. მინდა რომ ხმალი ავიღო და ვიბრძოლო. They may take our lives, but they'll never take our freedom. ედინბურგში ხეტიალის დროს ძალიან ბევრ ლამაზსა და უძველეს ტრადიციულ პაბს გადააწყდებით, რომელიც პატარ-პატარა ეზოებში არის გაშენებული. სწორედ აი ასეთ ულამაზეს პაბში გადავწყვიტე ელი გამესველებინა და დავაგემოვნე უგემრიელესი შოტლანდიური ლუდი. დამღლელი და მძიმე დღის შემდგომ მე და ჩემმა ვიდეომსაჯმა ერიკმა გადავწყვიტეთ, რომ შოტლანდიური ნაითაუთი მოგვეწყო. ჩვენ მივაშურეთ ადგილობრივ შოტლანდიურ პაბ, სადაც ადგილობრივი მუსიკა გუგუნებდა და რამდენიმე ბაკალი ჩავცალეთ. შემდგომ გადავინაცვლეთ ღამის კლუბში, სადაც დისკოტეკის ფონზე ბევრი ადამიანი ძალიან ლაღად ერთობოდა. მოვიმარჯვე შოტლანდიური ვისკი და ძალიანაც ვისიამოვნე. ამის ფონზე გემშვიდობებით და გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი შესანიშნავი არხი.